ძველ დროში ცხოვრობდა ერთი წმინდა ბერი, რომელიც ბევრს ლოცულობდა და ხშირად წუხდა ადამიანთა ცოდვებზე და უკვირდა, რატომ ხდება ასე, რომ ადამიანები ეკლესიაში დადიან, ღვთის წინაშე ლოცულობენ, მაგრამ ცხოვრობენ ისევ ისე ცუდად, ცოდვა არ კლებულობსო. Ну ту арисмен ჩვენს ლოცვებს. ხალხი განუწყვეტლივ ლოცულობს, რომ იცხოვრონ მშვიდობასა და სინანულში და ვერაფრით მოუხერხებ. ერთხელ მას ამ ფიქრებში ჩასთვლიმა. Ну გაშენია. მე ღვთის ანგელოზი ვარ. წამოდი ჩემთან ერთად. ეს რახმებია. ეს მიდალოცვებია. აქ მხოლოდ ისინი ისმის. მაგრამ რატომ ისმის ისინი ასე სუსტად? რატომ ეს ხმები ასე ცოტა? ახლა ხომ მთელი ტაძარი ლოცულობს. გინდა იცოდე. იხილე მათი აზრები და მიხვდები. აი მე რომ ყოფილიყავი რეგენტი, გალობა სულ სხვა იქნებოდა. ნეტამღდ ლადროდის მაკურთხებენ. მე ხომ დიდი ხანია მსახური. ოჰ, ეს საძეგელი ფოსტის უფროსის ცოლი. ისევ ახალი ქუდი დაუხურავს, ქმარი ლოთობს, შვილები შემოგლეჯილები დაუდის. ამას კი თავი მოაქვს. რა დასანანია, იაფად გავყიდე. სადღაიშოვი ასეთ საქონელს. სუმცირე 1000 მაინც დავკარგე. ეჰ, კარგი გოგოა სოფიო, ყველაფრით გამორჩეული, სახით, მიხრამოხრით, გარჯით. ნეტა ცოლად უწამოყვება. ახლა ხომ ხდები? ასეთი ლოცვები ჩვენამდე ვერ აღწევს. გადაარჩინე, შეიწყალე, განკურნე საბრალო დედაჩემი. ძალიან მიყვარს მე ჩემი დედიკო და ვხელავ. აი ლოცვები, რომლებიც ჩვენთან ისმის. მხოლოდ ასეთი, გულმხურვალე და გულწრფელი ლოცვები აღწევს ღმერთამდე. აი თორმე რა არის მიზეზი. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და ღმერთო.